მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 15 საათზე, სტუდიაში მარიამ ბაშაძე მუშაობს. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია სვეტიცხოვლობას აღნიშნავს საზეიმო ლიტურგია სვეტიცხოვლის ტაძარში. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის 65 სესია გზავნილები ლონდონიდან. სამხედრო ოპერაციის მეხუთე დღეს სირიაში რა ვითარებაა საომარი მოქმედებების ზონაში და როგორია მხარეთა პოზიციები. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია დღეს სვეტიცხოვლობას საუფლო კვართის დღესასწაულს აღნიშნავს. სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში საზეიმო წირვა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა მღვდელმთავრებთან ერთად ჩაატარა. დღესასწაულთან დაკავშირებით მთელი დღის განმავლობაში მცხეთაში სხვადასხვა კულტურული ღონისძიება მიმდინარეობს. სვეტიცხოვლის ტაძარში ღვთისმსახურებას ხელისუფლების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. მარიამ სეთურიძე განარსობს თემას ახლა პირდაპირ ეთერში. მარიამ, გისმენთ. საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ სვეტიცხოვლობის დღესასწაული საუფლო კვართის სადიდებლად დააწესა. გადმოცემის მიხედვით სწორედ აქ ამ ადგილას არის უფლის კვართი დაფლული, რაზეც შემდგომ უკვე სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარი აშენდა. ტრადიციულად დღევანდელ დღესთან დაკავშირებით სვეტიცხოვლის ტაძარში ზუსტად 10 საათზე დაიწყო საზეიმო წირვა, რომელიც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა მღვდელმთავრებთან ერთად ჩაატარა. წირვის დასრულების შემდეგ ილია მეორემ ქადაგებით მიმართა მრევლს, დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე ისაუბრა და მრევლს ასევე მიულოცა დღესასწაულიც. სვეტიცხოვლობა და მცხეთობა ერთ დღეს არის. ბევრი გაწირვება უნახავს საქართველოს ეკლესიას და ქართულ ხალხს. მაგრამ საკვირველია საქმეები შემიუთავო. ჩვენ მადლობთ უფალს, რომ გამოიარეთ ეს განსაცდელი და მრავალი მწუხარება გარდაიქცა სიხარულად. მე მინდა მთელ საქართველოს მიულოცო სვეტიცხოვლობის დღესასწაული, ქვეყანას უსურვო მშვიდობა და ყველაფერი საუკეთესო. მთელ საქართველოს ულოცავ დღევანდელ დღეს, მრავალს დაესწროს, მრავალ სვეტიცხოვლობას და უფალი ფარავდეს ჩვენ ქვეყანას. დღესასწაულთან დაკავშირებით მცხეთაში დილიდან იმყოფებიან საქართველოს პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი, ასევე წირვას ესწრებოდნენ საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელი. მათმა ნაწილმა მედიასთან კომენტარი გააკეთა და მოქალაქეებს დღევანდელი დღესასწაული მიულოცა. ეს არის ერთ-ერთი ნამდვილად და ჭეშმარიტად ქართული ქრისტიანული დღესასწაული და ეს მინდა მოგილოცოთ ყველას. ამავე დროს ეს არის სრულიად ქრისტიანული დღესასწაული, ასეთი არსად არ არის და ჩვენ გვაქვს ეს ძალიან დიდი მადლი, რომ აქ ვიყოთ დღეს და მინდა ეს ყველას მოგილოცოთ. დღევანდელი დღე არის ჩვენი რწმენის, სახელმწიფოებრიობის და უდიდესი კულტურის სიმბოლო. მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო, კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველას. ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღესასწაულია, სიმბოლო არის ჩვენი ქვეყნის ერთიანობის. მე მინდა რომ ვუსურვო ყველას ძალიან მალე ისეთ საქართველოში ცხოვრება, როგორსაც დღეს ვაშენებთ, მშვიდობიან, გაერთიანებულ საქართველოში. დღეს არის დღესასწაული, რომელიც არის სიმბოლო იმის, თუ როგორი ერთიანია ჩვენი ქართული ეროვნული იდენტობა და ქრისტიანული სიწმინდეები და ღირებულებები. ამიტომ განსაკუთრებით და გამორჩეულად მინდა მიულოცო მთელ საქართველოს დღევანდელი დღესასწაული. დღესასწაულს ზეიმობს ქალაქით მცხეთის ცენტრალურ მოედანზე დილიდან სხვადასხვა გასართობის, სპორტული და კულტურული ღონისძიებები იმართება. სულ ცოტა ხნის წინ მცხეთის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებმა ასევე 5 ადამიანს გადასცეს საპატიო მოქალაქის წოდება და ისინი დააჯილდოვეს საჩუქრებით. ამასთან ერთად, რაც შეეხება დღის ბოლო დასკვნით ნაწილს, დღევანდელი დღის აღნიშვნა დასრულდება გალა კონცერტით.
დღევანდელი დღე ორი ნაწილისაგან შედგება. პირველი ნაწილის უკვე კონცერტს ვიწყებთ. ეს იქნება მცხეთა-მთიანეთის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები, ფოლკლორის წარმომადგენლები, რომლებიც წარდგებიან სცენაზე. დასკვნით ნაწილს დავიწყებთ რვის ნახევარზე, სადაც იქნება ნიკოლოზ რაჭველი და ევგენი მიქელაძის სახელობის ორკესტრი, მის მეგობრებთან ერთად. ჩვენ მცხეთელები ვართ და ძალიან გვიყვარს დღევანდელი დღე, სტუმრიანობა, ყველაფერი. რა ვიცი, ეს ეთნოგრაფიული, ეთნიკური ღირსშესანიშნაობები, ჩვენი ქართული სიმღერები, ყველაფერი, რა ვიცი, ეს გაყიდვა, ყველაფერი ძალიან კარგია. ეს ტრადიცია გრძელდება წლებიდან წლებამდე და იმედი მაქვს, რომ ყოველ წელს უკეთესი და უკეთესი ღონისძიებები ჩატარდება და ეს მცხეთობა სამახსოვროდ დარჩება მეორე წლამდე სტუმარსაც და თვითონ ქალაქ მცხეთელებსაც. მე ბელგიიდან ჩამოვედი ამ შესანიშნავ ქვეყანაში საქართველოში, რადგან საქართველო მართლაც მშვენიერი ქვეყანაა. დღეს სპეციალურად ჩამოვედი მცხეთაში ღონისძიებაზე დასასწრებად. ძალიან სასიამოვნოა ამ დღესასწაულის ნახვა და ასევე სასიამოვნოა ეკლესიაში წირვის ნახვა. სვეტიცხოვლობასთან ერთად საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ნანა დედოფლისა და მირიან მეფის ხსენების დღესაც აღნიშნავს, სწორედ მათ სახელს უკავშირდება ქართლის გაქრისტიანება. მადლობთ მარიამ სეთურიძე საუბრობდა მცხეთიდან. უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიის საკითხზე დღეს სვეტიცხოვლში საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდის წევრებმა ისაუბრეს. მღვდელმთავრების განცხადებით, ჯერჯერობით ცნობილი არ არის, როდის იქნება მოწვეული სინოდის ხდომა ამ საკითხის განსახილველად. წმინდა სინოდის წევრთა განცხადებით, უკრაინელი ხალხი იმსახურებს ავტოკეფალიას, თუმცა ეს ხანგრძლივი პროცესია და ავტოკეფალიის მოპოვება შესაძლოა ათეულობით წელი დასჭირდეს. უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალია საბერძნეთის ეკლესიის წმინდა სინოდმა 2 დღის წინ საგანგებო ხდომაზე აღიარა. კონსტანტინოპოლის მსოფლიო საპატრიარქოს მიერ უკრაინის ეკლესიისთვის ავტოკეფალიის ხდომის მინიჭების შემდეგ საბერძნეთის მართლმადიდებელი ეკლესია პირველია, რომელმაც უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალია ოფიციალურად აღიარა. დიპტიხში თქვენ მოგახსენებათ, დიპტიხის მიხედვით ჯერ უნდა ცნოს ალექსანდრიამ, ანტიოქიამ და ასე შემდგომ და ჩვენ რიგიც ალბათ მოვა. ხარს უჭერთ, რომ ერს უფლება აქვს ნაციას, სახელმწიფოს კონდეს ავტოკეფალია და იქნება კიდევაც დადგება დრო მაგის. ჩვენ ეკლესიის მხოლოდ აღდგენა. ჩვენ ხო კანონს წაგვართეს რუსებმა ავტოკეფალია. აღდგენას დაჭირდა 100 წელი და კიდე 50 წელი მერე რუსეთს ვეცო და მერე მსოფლიო საპატრიარქოს შეიძლება ითქვას 2 საუკუნე დაჭირდა მარტო აღდგენას. მე უშუალოდ ვუჭერ მხარს ავტოკეფალიას უკრაინის ეკლესიის. ხვის მაგივრად მე ვერ გაგცემ პასუხს. როდემდე უნდა გავითვალისწინოთ რუსეთის ინტერესები ჩვენ და რატომ უნდა გავითვალისწინოთ? ისინი არ ითვალისწინებენ ჩვენს არაფერს. საოკუპაციო ხაზზე მცხოვრები დათა ვანიშვილის ისტორია ნატოს საპარლამენტო ასამბლეის სესიაზე ლონდონში ასამბლეის პრეზიდენტმა დანაპირები შეასრულა და საქართველოში ვიზიტისას ხურვალეთში ნანახზე საკუთარი ემოცია და შთაბეჭდილება ასამბლეის საშემოდგომო სესიის პლენარულ ხდომაზე კოლეგებს გაუზიარა. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის 65-ე სესია დღეს დაიხურება. ხდომას დღეს ჩრდილოატლანტიკური ალიანსის გემდივანი იან სტოლტენბერგი შეუერთა. რა განცხადებები კეთდება სესიაზე, რომელიც მათ შორის საქართველოს საკითხზე, რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზე და რუსულ აგრესიაზე საუბრი დაიწყო. ანა ბროლაძე განავრცობს თემას ლონდონიდან. საქართველოში ხურვალეთში საოკუპაციო ხაზთან მცხოვრები დათა ვანიშვილი ალბათ ვერ წარმოიდგენდა, რომ მასთან სტუმრობის შემდეგ ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი უკვე ლონდონში ისაუბრებდა იმ პრობლემებზე, რომელიც მან საკუთარი თვალით ნახა და ევროპელმა მაღალჩინოსანმა ჯერ კიდევ საქართველოში სტუმრობისას დადო პირობა, რომ ის მძიმე ემოცია და შთაბეჭდილებები, რომელიც მან საოკუპაციო ხაზთან მიიღო, მავსულხარდებით გაყოფილი ოჯახების ცხოვრების შესახებ ინფორმაციის მიღებისა და ნანახის შემდეგ ეს ემოცია არ დარჩებოდა მხოლოდ ემოციად და ის აუცილებლად ისაუბრებდა საკმაოდ ხმამაღლა და შეგვიძლია ვთქვათ, რომ მადლენ მუნმა ამ შემთხვევაში პირობა შეასრულა და სესიის მიმდინარეობის დროს ნატოს საპარლამენტო ასამბლეის ხდომის ფარგლებში დელეგატებს სხვადასხვა წევრი ქვეყნების, ნატოს წევრი ქვეყნების, პარტნიორი ქვეყნების პარლამენტის წევრებს გაუზიარა თავისი შთაბეჭდილება და ემოცია და ისაუბრა იმაზე, თუ როგორი არის რუსული ოკუპაციის და აგრესიის შედეგი 21
მე-21 საუკუნეში, როდესაც მუდმივად ხდება მავთულხლართების გავლება, ამ მავთულხლართების გადმოწევა იმისთვის, რომ რუსეთმა შექმნას ეგრეთ წოდებული საზღვრები და რომ ეს არის ის რეალობა, რომელშიც ამ შემთხვევაში საქართველოს უწევს ცხოვრება. ჩვენ ვიხილეთ საქართველოს ტერიტორიის ოკუპაცია 2008 წელს, თუმცა ჩვენ მაინც გაგვიკვირდა, როდესაც 2014 წელს რუსეთმა გამოიყენა ძალა თავისი მეზობლის წინააღმდეგ და უკრაინის ტერიტორიის ყირიმის ოკუპაცია მოახდინა. რუსეთის მიერ საერთაშორისო სამართლისა და ნორმების უხეშ დარღვევას თან ახლდა ძალისხმევა, რომლის მიზანი იყო დასავლური დემოკრატიული საზოგადოებისთვის და ინსტიტუციებისთვის ძირის გამოთხრა. საქართველოსა და უკრაინასთან დაკავშირებით გაკეთებული განცხადებებისა და მათი ტერიტორიების არალეგალური ოკუპაციის დაგმობის საამაყო წარსული გვაქვს. თუმცა ეს არ არის მხოლოდ სიტყვები. ჩვენ ერთმნიშვნელოვნად ვაჩვენეთ ჩვენი მხარდაჭერა და სოლიდარობა. სულ რაღაც 2 კვირის წინ მე ვინახულე გამყოფი ხაზი. მე ვიცი, რომ ბევრმა თქვენგანმა იგივე გააკეთა 2017 წელს ჩვენი სესიის დროს. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ გესმით, თუ რატომ გრძნობ თავს მორალურად ვალდებულად გამოვიყენო ეს შესაძლებლობა და ვისაუბრო იმაზე, თუ რა ვნახე იქ და რა ვიგრძენი. რუსეთს სურს, რომ ეს გამყოფი ხაზი გახდეს დადგენილი საზღვარი და ცდილობს არალეგალურად დაყოს საქართველო. ამის გამო რუსეთი პერიოდულად წევს საზღვარს, არ აქცევს ყურადღებას იმ მოსახლეობის ცხოვრებას, რომელთა ოჯახები და საკუთრება იყოფა. მე ვესაუბრე ერთ-ერთ ფერმერს, რომელიც ავადმყოფ ცოლთან ერთად ჩარჩა მავთულხლართების მიღმა და არ შეუძლია ოჯახის წევრების ნახვა, საკუთარი მიწის დამუშავება, რომელიც მავთულხლართების მეორე მხარესაა. ეს იყო ემოციური და მე პირობა დავდე, რომ ვისაუბრებდი ამაზე, ვისაუბრებდი არა მხოლოდ საერთაშორისო სამართლის დარღვევაზე, არამედ იქ მცხოვრები ადამიანებისა და მათი უფლებების დარღვევების შესახებ. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის გამოსვლას ბუნებრივია წევრი ქვეყნების დელეგატებთან ერთად ესწრებოდნენ და ისმენდნენ ასევე ქართული დელეგაციის წევრების და დეპუტატებმა თქვეს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ასეთ მაღალი დონის ტრიბუნაზე, ასეთ საერთაშორისო ფორუმზე აქტიურად განიხილება საქართველოს და საერთაშორისო თანამეგობრობის დღის წესრიგის თემა არის. ჩვენი ქვეყანა მათ მადლობა გადაუხადეს კიდევ ერთხელ ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტს იმ ემოციური გამოსვლისთვის და რეალობის ადეკვატურად შეფასებისთვის, რომლის წინაშეც ამ შემთხვევაში რუსეთის მიერ ოკუპირებული საქართველო დგას. ეს არის უმნიშვნელოვანესი ჩვენი ქვეყნისთვის, რომ ასეთი მნიშვნელოვანი პლატფორმიდან ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი ამდენი ქვეყნის დელეგატის წინაშე საუბრობს საქართველოს შესახებ. მან მის სიტყვაში ძალიან დიდი დრო დაუთმო საქართველოს საკითხს, კონკრეტულად ოკუპაციის საკითხს და მისი გამოსვლა იყო ძალიან ემოციური. ასამბლეის პრეზიდენტმა დღეს საკუთარ გამოსვლაში ასამბლეის მონაწილეებს გაუზიარა ინფორმაცია იმ ძიმე ვითარების შესახებ, რაც საკუთარი თვალით ნახა საოკუპაციო ხაზზე ვიზიტისას. მან ისაუბრა ხელოვნურ ბარიერებზე, მავთულხლართებზე, რომელიც აშორისორებს საზოგადოებას და უსაფრთხოების და ჰუმანიტარული კუთხით შექმნილ ძიმე ვითარებაზე, რაც გამოწვეული არის ოკუპაციით და პირდაპირ პასუხისმგებლობა ამისთვის დააკისრა რუსეთის ფედერაციას. ჩვენ ვესაუბრეთ ასევე სესიის მონაწილეებს, უცხოელებს, რომლებიც აქტიურად არიან ჩართული მათ შორის და იყვნენ ჩართულები მათ შორის იმ ანგარიშების განხილვაში, რომელიც ეხება როგორც საქართველოს ერთი მხრივ, ასევე უკრაინას და აღსანიშნავია, რომ ქვეყნის პარტნიორები ხაზგასმით და მკაფიოდ ამბობენ, რომ ნატომ უნდა გადადგას მკვეთრი და უფრო კონკრეტული ნაბიჯები და წინადადებები შესთავაზოს საქართველოსა და უკრაინას წევრობასთან დაკავშირებით. თუ ამ შემთხვევაში ალიანსი გამოიჩენს სისუსტეს, ეს სისუსტე უფრო მეტად წაახალისებს რუსეთის აგრესიულ ქმედებებს. ასეთი იყო ყოველ შემთხვევაში იმ განცხადებების პათოსი, რომელიც უკვე მესამე დღეა ნატოს საპარლამენტო ასამბლეის საშემოდგომო სესიის მიმდინარეობისას კეთდება ლონდონში. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში არასდროს ყოფილვარ, თქვენი ქვეყნის დიდი მეგობარი ვარ. ბევრი მეგობარი მყავს, რომელიც საქართველოში ცხოვრობს და ვგრძნობ, რომ საქართველოს ძალიან სჭირდება ჩვენი დაცვა, ჩვენი მხარდაჭერა. ისევე როგორც ალიანსის სუვერენული ქვეყნები აკეთებენ აღმოსავლეთ ევროპის საზღვრებზე. რაც შეგვიძლია გავაკეთოთ საქართველოსთვის, ეს არის ვიმსჯელოთ. საქართველო არ არის ნატოს სრულუფლებიანი წევრი, მაგრამ იმედი მაქვს, ჩვენ შეგვიძლია ძლიერი მხარდაჭერის გამოცხადება და საქართველოს დაცვა რუსული აგრესიისგან. ალიანსი ძალიან დელიკატურად ინარჩუნებთ ბალანსს. რუსეთი ნატოს გარშემო წრეს კრავს, მაშინ როდესაც მაგალითად საქართველო და უკრაინა აგრძელებენ ნატოსკენ სვლას. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა დავწუნდეთ, რომ არ გავაღიზიანებთ დიდ დაცვას. ჩვენ ამ დიდ დაცვას ვაჩვენებთ ძალას დაძაბულობის გარეშე და კუთხეში დავაყენებთ. ეს ძალიან საფრთხილო და ძალიან გზნობიარე საკითხია. საქართველო და უკრაინა დამოუკიდებელი სახელმწიფოები არიან. ძალიან კარგად იცავენ საზღვრებს, როდესაც ეს საზღვრები ირღვევა რუსეთის თუ სხვა ვინმეს მხრიდან, ჩვენ არ უნდა დისტანცირდეთ პრობლემებისგან და უსაფრთხოების დამხმარე ნაბიჯები გადავდგათ.
გამოცდილება, რასაც ნატოს საპარლამენტო ასამბლეა აჩვენებს, ყველაზე მნიშვნელოვანი საპარლამენტო ინსტიტუტია მას შემდეგ, რაც შემოუერთდით ჩვენ. გადაწყვეტილებები, რომელსაც პარლამენტი აქ იღებს, ნატოს წევრი ქვეყნების მთავრობებს ეგზავნებათ. ამიტომ არის აუცილებელი შეძლების დაგვარად აქტიურობა ასეთ სხდომებზე. თქვენ ყოველთვის შეგიძლიათ პარტნიორების პოვნა, როგორებიც არიან ლიტვა, ბალტიისპირეთის სხვა ქვეყნები, რომლებიც საქართველოს წევრობის ყველაზე დიდი მხარდამჭერები არიან. საქართველოს გაწევრიანებისთვის პირველ რიგში აუცილებელია შეძლების დაგვარად მეტი შესწორებები უნდა ჩავდოთ უშუალოდ ნატოს რეზოლუციებსა და ანგარიშებში. იმის გამო, რომ თქვენ ჯერ ასოცირებული წევრები ხართ ნატოსი, შეგიძლიათ დახმარებას თხოვოთ ნატოს წევრ ქვეყნებს ლიტვა, ლატვია, ესტონეთს, ასევე დანიას, ნორვეგიას, შეერთებულ შტატებს, როგორც ნატოს ყველაზე დიდ და მნიშვნელოვან წევრს, რათა გაგზავნონ შესწორებები რეზოლუციებსა და დოკუმენტებში, რომ საქართველოს მისწრაფება არის, გახდეს ნატოს წევრი, რომ არის სამშვიდობო ოპერაციების კონტრიბუტორი. ნატოს გაფართოება ეს უფრო პოლიტიკური გადაწყვეტილებაა. როდესაც საქართველოს მისწრაფებას უყურებ, თუ შევადარებთ ლიტვის გამოცდილებას, დღეს საქართველო წევრობისთვის უფრო მეტად მომზადებულია. ამ 3 დღის განმავლობაში დავინახეთ, რომ ჩვენ გვაქვს ნატოს წევრი ქვეყნების საპარლამენტო მხარდაჭერა. ახლა ნატომ საქართველოსა და უკრაინის ალიანსში გაწევრიანებასთან დაკავშირებით კონკრეტული წინადადებები უნდა შემოგთავაზოს. ჩვენი მიზანი იყო დაგვერწმუნებინა პარტნიორები და გვეჩვენებინა ნატოს წევრი ქვეყნებისთვის, რომ ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე ვართ და უფრო წინ ვართ ნატოსთან დაახლოების კუთხით, ვიდრე გასული წლების განმავლობაში. ყველაფერს ვაკეთებთ ნატოს სტანდარტებთან დასაახლოვებლად და წინ მივდივართ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დოკუმენტში ასახულია ნატოს პოზიცია. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ეკონომიკურ სანქციებთან დაკავშირებით ბოლო წლების განმავლობაში პირველად დამტკიცდა გადაწყვეტილება სანქციების ამოქმედებაზე. ლონდონში მიმდინარე ნატოს საპარლამენტო ასამბლეა შემოუერთდა ნატოს გენერალური მდივანი იან სტოლტენბერგი, რომელიც ლონდონის ქუჩებში არსებული საცობების გამო დაგვიანებით მოვიდა ფორუმზე. ველოდებით მის სიტყვას იმ აქცენტებს, რომელიც ექნება ამ შემთხვევაში ალიანსის ხელმძღვანელს, რა განცხადებებს გააკეთებს ის და რა საკითხებზე გაამახვილებს ყურადღებას საკუთარ გამოსვლაში. ეს ანა ბროლაძე იყო. რატომ უნდა ვიყო პროკურატურაში? ასე უპასუხა საქართველოს პრეზიდენტმა დღეს ჟურნალისტების მიერ დასმულ კითხვას. ხომ არ ყოფილა სალომე ზურაბიშვილი გენერალურ პროკურატურაში გამოკითხვაზე შეწყალების საქმესთან დაკავშირებით. შეგახსენებთ, რომ საქმეზე დაწყებული გამოძიების ფარგლებში გენერალურ პროკურატურაში გამოკითხვაზე იმყოფებოდნენ პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი დიმიტრი გაბუნია, პრეზიდენტის ადმინისტრაციის თანამშრომლები, ასევე ადმინისტრაციის უფროსის მოადგილე ანგი ხუციშვილი. მარიამების დღესასწაულთან დაკავშირებით სალომე ზურაბიშვილმა მკვლელობისთვის მსჯავრდებული 3 პირი შეიწყალა. სოფელ ჯუთაში ლაშქრობის ეს დაშავებულების მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ხუდუშაურის კლინიკის გენერალური დირექტორის განცხადებით, პაციენტებს ტვინის შერღება და ზედაპირული დაზიანებები აღენიშნებათ. სოფელ ჯუთაში 22 წლის მამაკაცი და 24 წლის გოგონა გუშინ დაშავდნენ. შემთხვევა ჭაუხების ტერიტორიაზე ერთ-ერთ მწვერვალზე გადაადგილებისას მოხდა. სამუშაო ოპერაციაში საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ვეთფრენებით ჩაერთვენ. მაშველებმა დაშავებულები ხუდუშაურის კლინიკაში გუშინ საღამოს გადაიყვანეს. ორივე პაციენტის მდგომარეობა აბსოლუტურად დამაკმაყოფილებელია, სტაბილურები არიან, ადეკვატურები, კონტაქტურები, აღინიშნება ზედაპირული დაზიანებები და შემდგომი დაკვირვებისთვის მოთავსებული იქნენ განყოფილებაში. ქალატვინის დახურული ტრავმით, ქალას თავის ტვინის შერყევის დიაგნოზი. C-ჰეპატიტის მიკროელიმინაცია აივშიცით და ავადმყოფებში საერთაშორისო კონფერენცია თბილისში დარდება. კონფერენციაში დარგის სპეციალისტებთან ერთად მსოფლიოს წამყვანი ექსპერტები მონაწილეობენ. შიცის ცენტრის გენერალური დირექტორის განცხადებით, საქართველოში C-ჰეპატიტის განკურნების რეკორდული მაჩვენებელია, მისივე განმარტებით, პრობლემის სრულად აღმოსაფრთხებლად მნიშვნელოვანია ცალკეულ ფოკუს ჯგუფებში მიკროელიმინაციები განხორციელდეს. სოფლიოში საქართველოს პირველი სამოდელო ქვეყანა მიმდინარეობს და დიდი წარმატებით ფართომასშტაბიანი ელიმინაცია, სრული ელიმინაცია და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ამ სრული ელიმინაციის ფარგლებში მოვაწყოთ, დავაჩქაროთ მიკროელიმინაცია სხვადასხვა სეგმენტებში. ეს სეგმენტები შეიძლება იყოს აივშიცით ავადმყოფები, პატიმრები, ჰემოფილიით ავადმყოფები, დიალიზზე მყოფები. მიზანი არის, რომ სულ მცირე 90% C-ჰეპატიტით ინფიცირებულისა იყოს გამოკვლეული და 95% განკურნებული, მაგრამ მიკროელემენტაციის მიზნები პრაქტიკულად უკვე მიღწეულია
აივ-ინფიცირებულთა შორის საქართველოში და ეს არის ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი და წარმატება, რომელსაც საერთაშორისო სამედიცინო თანამეგობრობა აღნიშნავს. ევროპის შიცის კლინიკური საზოგადოება ძალიან ბედნიერია იმ მიღწევებით, რომელიც საქართველოს გააჩნია C-ჰეპატიტის მკურნალობის დარგში, მათ შორის განსაკუთრებით აივ-ინფიცირებული მკურნალობის მიმართულებით, რადგან ეს ქმნის სამაგალითო მოდელს მთელი რეგიონის მასშტაბით თუ როგორ უნდა ვებრძოლოთ ამ დაავადებას. ევროპის კლინიკური საზოგადოება მხარდაჭერას უცხადებს საქართველოს პროგრამას. ჩვენ ერთობლივად ძალიან მნიშვნელოვან პროექტებს ვახორციელებთ და მზად ვართ კვლავ გავაგრძელოთ ეს წარმატებული თანამშრომლობა. თურქეთის სამხედრო ოპერაცია სირიაში მანამდე არ შეწყდება, სანამ თურქეთი დასახულ ამოცანებს არ შეასრულებს. ეს განცხადება ცოტა ხნის წინ თურქეთის პრეზიდენტის ადმინისტრაციაში გაკეთდა. ამავე დროს ცნობილი ხდება, რომ სირიის ჩრდილო ნაწილში სირიის არმია გაგზავნეს. ქურთი მებრძოლები ამტკიცებენ, რომ ასადის მთავრობასთან შეთანხმების საფუძველზე სირიელი ჯარისკაცები საზღვარზე განლაგდებიან და მშვიდობიან მოქალაქეებს დაიცავენ. ამერიკის თავდაცვის დეპარტამენტში თქვეს, რომ სირიის იმ ნაწილიდან, სადაც სამხედრო ოპერაცია მიმდინარეობს, ამერიკელ ჯარისკაცებს გაიყვანენ. პარალელურად ტრამპის ადმინისტრაციაში თურქეთის წინააღმდეგ ეკონომიკურ სანქციებზე მუშაობა უკვე დაწყებულია. თურქეთის თავდაცვის სამინისტროს გავრცელებულ კადრებში თურქეთის მიერ სირიელი ქურთების პოზიციებზე მიტანილი იერიშია ასახული. სამხედრო ოპერაცია სახელწოდებით მშვიდობის წყარო მეხუთე დღეა გრძელდება. ანკარაში ამბობენ, რომ თურქეთი ყველა ამოცანის შესრულებამდე უკან არ დაიხევს. ჩვენ შევთანხმდით შეერთებულ შტატებთან ქალაქ მანბიჯიდან ტერორისტების 90 დღეში გაყვანის შესახებ. ახლა ამ შეთანხმების რეალიზაციის პროცესში ვართ. მანბიჯი უნდა გათავისუფლდეს ტერორისტებისგან და იქ უნდა დაბრუნდნენ ჩვენი არაბი ძმები. ჩვენ ამ ქალაქში მათი შესვლის უსაფრთხოების უზრუნველყოფას შევეცდებით. სამხედრო მოქმედებების მეხუთე დღეს ცნობილი ხდება, რომ სირიელმა ქურთებმა ბაშარ ასადის მთავრობასთან შეთანხმებას მიაღწიეს, რომლის მიხედვითაც სირიის ჩრდილოეთ ნაწილში სირიის არმიის შენაერთები განლაგდებიან. როგორც მედია იუწყება, სირიელი ჯარისკაცები უკვე მიუახლოვდნენ ქალაქ მანბიჯს. ქურთი მებრძოლები ამტკიცებენ, რომ სირიის არმია მშვიდობიან მოსახლეობას დაიცავს. ჩვენ მივაღწიეთ შეთანხმებას სირიის მთავრობასთან, რომლებსაც ეკისრება თვალდებულება დაიცვან ქვეყნის საზღვრები და სირიის სუვერენიტეტი. შეთანხმების საფუძველზე სირიის არმიას შეუძლია დაიკავოს პოზიციები სირიისა და თურქეთის საზღვრის გასწვრივ, რომ ხარი დაუჭიროს სირიელ ქურთ მებრძოლებს და გაუწიოს წინააღმდეგობა თურქეთის აგრესიას. მანამდე კი ცნობილი გახდა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები სირიის ჩრდილოეთ ნაწილიდან 1000 სამხედრო მოსამსახურის გაყვანას იწყებს. როგორც პენტაგონში განაცხადეს, ეს ნაბიჯი ჯარისკაცების უსაფრთხოების დაცვის მიზნით გადადგეს, რადგან თურქეთი სამხედრო ოპერაციის არეალს აფართოვებს. ადგილზე საშინელი სიტუაციაა. ეს სიტუაცია შეიქმნა თურქების და კერძოდ პრეზიდენტ ერდოღანის გამო. ჩვენი წინააღმდეგობის მიუხედავად მან გადაწყვიტა სირიაში შეჭრა. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ თურქეთი აპირებს სამხრეთით გააფართოვოს ოპერაციის არეალი. ასევე გავიგეთ, რომ ქურთები აპირებენ სირიის მთავრობასთან შეთანხმებას, რომლის საფუძველზეც სირიელები და რუსეთი დაუპირისპირდებიან თურქებს. ამის გამო ამერიკული ძალები ორ არმიას შორის აღმოჩნდნენ. პრეზიდენტთან კონსულტაციების შემდეგ გადაწყვიტეთ სირიიდან ამერიკელი სამხედროების გაყვანა დაიწყოს. პარალელურად ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციამ თურქეთის წინააღმდეგ ეკონომიკურ სანქციებზე მუშაობა უკვე დაიწყო. დონალდ ტრამპის თქმით, კონგრესთან პროექტზე მუშაობა უკვე მიმდინარეობს. ანკარას სამხედრო ოპერაციის შეწყვეტისკენ მოუწოდა ევროკავშირმაც. ლუქსემბურგში მიმდინარე ევროპული საბჭოს ხდომაზე თურქეთისთვის იარაღის მიწოდებაზე ემბარგოს დაწესების შესაძლებლობასაც განიხილავენ. საფრანგეთი ელის, რომ შეხვედრის მონაწილეები დაგმობენ თურქეთის იერიშს და მოითხოვენ მის შეწყვეტას. ასევე ველოდებით, რომ იქნება დაფიქსირებული მტკიცე პოზიცია თურქეთისთვის იარაღის მიწოდებაზე ემბარგოს დაწესებაზე. ასევე ველოდებით, რომ შეერთებული შტატები მოიწვევს ანტიტერორისტული კოალიციის შეხვედრას. თურქეთმა სირიაში სამხედრო ოპერაცია 9 ოქტომბერს წამოიწყო. ანკარაში აცხადებენ, რომ თურქმა სამხედროებმა უკვე დაიკავეს 109 კვადრატული კილომეტრის ფართობის ტერიტორია, მათ შორის 21 სოფელი. თურქი ჯარისკაცები შევიდნენ ქალაქ ტალაბიაჩი და რასალაინში. ბოლო მონაცემებით სამხედრო ოპერაციის მიმდინარეობისას დაიღუპა 50 მშვიდობიანი მოქალაქე. ლიკვიდირებულია 440 ქურთი მებრძოლი. გაეროს ცნობით, საბრძოლო მოქმედებების გამო 160,000 ადამიანს საკუთარი სახლის მიტოვება მოუხდა. ჯერ გაურკვეველი რჩება, რა ბედი ეწია სირიელი ქურთების მიერ დატყვევებული ისლამური სახელმწიფოს ასობით მებრძოლს.
იაპონიაში ტაიფუნ ჰაგიბისის შედეგად დაღუპულთა რიცხვი 54-მდე გაიზარდა. ინფორმაციას ადგილობრივი მედია ავრცელებს. ამ დრომდე დაკარგულად ითვლება 15 ადამიანი, 189 კი დაშავებულია. სტიქიის ზონაში 136 ადამიანი სასმელი წყლის გარეშეა დარჩენილი, 5000 მაცხოვრებელი კი ელექტროენერგიის გარეშე. ქვეყნის 11 პრეფექტურაში მაშველები საგანგებო რეჟიმში მუშაობენ. სტიქიის გამოშეჩერებული აეროპორტ ნარიტას მუშაობამ სტიქიის ზონიდან ევაკუირებულია 1000-ობით ადამიანი და ისინი ამ დრომდე საცხოვრებელ ცენტრებში რჩებიან. ლეიბორისტული პარტია თურქეთის ხელისუფლებას სირიის ტერიტორიიდან ჯარების დაუყოვნებლივ გაყვანას და ქურთების წინააღმდეგ საომარი იერიშების შეწყვეტას თხოვს. შალვა ნათელაშვილი დღეს თბილისში მცხოვრებ ქურთ მოსახლეობასთან ერთად თურქეთის საელჩოსთან მივიდა და მშვიდობიანი საპროტესტო აქცია გამართა. ლეიბორისტების ლიდერის განცხადებით ის სოლიდარობას უცხადებს ქურთ ჯარისკაცებსა და მშვიდობიან მოსახლეობას. ნათელაშვილის თქმით, ის რაც ამჟამად სირიაში ხდება, საფრთხეს უქმნის საქართველოს უშიშროებასაც. ჩვენ მოვითხოვთ თურქეთის ხელისუფლებისგან დაუყოვნებლივ შეწყვიტოს საბრძოლო მოქმედებები და გაიყვანოს შერეღებული ძალები ქურთული ზონებიდან, იმ ტერიტორიებიდან, სადაც ცხოვრობს ძალიან გმირი და მაგარი ხალხი და რომლებმაც უდიდესი წვლილი შეიტანეს ისლამური სახელმწიფოს დამარცხებაში. ყოფილი ავიატორები და თბილისის აეროპორტის ყოფილი თანამშრომლები ეკონომიკის სამინისტროს წინააღმდეგ სარჩელი შეტანას გეგმავენ. მათი განცხადებით 2003 წლამდე აეროპორტის აქციებს თანამშრომლები ფლობდნენ, თუმცა მათივე განმარტებით უკანონო ჩამოართვეს და ტენდერის საშუალებით ინვესტორს გადასცეს. ავიატორები ამბობენ, რომ ინვესტიციის გადაცემას ამჟამინდელმა ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ მოაწერა ხელი. ავიატორები 51%-იანი წილის დაბრუნებას ითხოვენ. ეკონომიკის სამინისტროში კი აცხადებენ, რომ პრობლემის სპეკულირებას ზოგიერთი პოლიტიკოსი ცდილობს უწყებაში. განმარტავენ, რომ 2005 წელს, როდესაც ინვესტიციების გადაცემა მოხდა, თურნავა სამინისტროში არ მუშაობდა. სამინისტროში ავიაციის სფეროს წარმომადგენლებს მოუწოდებენ არ აყვნენ პროვოკაციებს. დაიწყოს ცივილიზებული ფორმით სასამართლო წესით დავა ავიატორებსა, ანუ ყოფილ აქციონერებსა და დღევანდელ ხელისუფლებას შორის. ყოფილი მეპატრონეები აეროპორტისა, მისი 51%-ის მფლობელები, ავიატორები მხედველობაშია, იქნენ მოტყუებული აუბრუნდეთ თავიანთი ქონება მფლობელებს. ეს ადამიანები ჯერჯერობით იყვნენ საბუთების მოგროვების პროცესში, აპირებენ სასამართლო დავის ახალი გარემოებიდან გამომდინარე სასამართლო დავის გამართვას სახელმწიფოს წინააღმდეგ, იმიტომ რომ მათ პრაქტიკულად კანონიერ მფლობელობაში 51%-ის კანონიერ მფლობელობა ჩამოართვეს. სადახლოს ადმინისტრაციულ ერთეულში შემავალი სოფლების მოსახლეობას დღეს ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები შეხვდნენ. საქართველოს საკანონმდებლო ორგანოს წევრებმა ადგილობრივი თვითმმართველობის პირველ პირებთან ერთად მოქალაქეებს ღია შეხვედრის ფორმატი გააცნეს და მათი საჭიროებები პირადად მოისმინეს. ხაზი გაესვა საბაზისო ინფრასტრუქტურის განვითარებასთვის განხორციელებულ და დაგეგმილ მასშტაბურ პროექტებს, რომლებიც მოსახლეობის მოთხოვნის და საჭიროების შესაბამისად განხორციელდა და სამომავლოდ იგეგმება. მოსახლეობის მხრიდან ძირითად საჭიროებად სოფლის შიდა ქუჩების მოასფალტება, ნარჩენების მართვის სერვისის გაუმჯობესება და სპორტული ინფრასტრუქტურის მოწესრიგება დასახელდა. მოსახლეობასთან ღია შეხვედრები მარნევლის მასშტაბით მომავალშიც გაგრძელდება. ბათუმი უკვე მეხუთე სოფლის ტურიზმის ფესტივალს განდაგანას მასპინძლობს. ფესტივალში წელს ააჯარის მუნიციპალიტეტებთან ერთად საქართველოს სხვა რეგიონების წარმომადგენლებიც მონაწილეობენ. ევროპის მოედანზე სოფლის კუთხეები მოეწყო, გამოიფინა ეთნოგრაფიული ნივთები, მოეწყო ბაზრობა, რომელზეც ადგილობრივი ნატურალური წარმოების პროდუქტი იყიდება. ფესტივალის სტუმრებისთვის გათვალისწინებულია კულინარიული მასტერკლასები, მათ შეუძლიათ ასევე მონაწილეობა მიიღონ არყის გამოხდის და ყურძნის დაწურვის პროცესში. ფესტივალი წელს იმართება მეხუთედ. ფესტივალის ფარგლებში, რა თქმა უნდა, მოვიწვიეთ 5 მუნიციპალიტეტი, რომელსაც წარმოდგენილი ჰქონდა თავიანთი სოფლის ნეობათი ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი. დღეს არის მეორე დღე ფესტივალის. პროგრამა იქნება ისეთივე მრავალფეროვანი. დღეს იგეგმება პროგრამის მიხედვით ყურძნის დაწურვა, ასევე გვექნება ჭაჭის გამოხდა და დღის კულმინაციად იქნება, ასე ვთქვათ, ადგილობრივი ბენდი დახურავს ღონისძიებას, ბენდის სისაიდი დახურავს ღონისძიებას.
ქართული ჭადრაკის ლეგენდა ნანა ალექსანდრია 70 წლისაა. ქართველი დიდოსტატის საიუბილეო თარიღის აღსანიშნავად ეროვნული სასახლის თეატრალურ დარბაზში საზეიმო ცერემონია მოეწყო. საიუბილეო ღონისძიებას ვეტერანი მოჭადრაკის ოჯახის წევრები, მეგობრები და ჭადრაკის ფედერაციის წარმომადგენლები დაესწრნენ. ალექსანდრია გახდათ მსოფლიოს ორგზის ვიცე-ჩემპიონი, საჭადრაკო ოლიმპიადების 6-ის გამარჯვებული. მას წარმატებით უასპარეზია არაერთ საერთაშორისო ტურნირზე. ნანა ალექსანდრიას ქართული ჭადრაკის ოქროს კაპიტანსაც უწოდებენ, რადგან მისი თავკაცობით გუნდი ზედიზედ სამჯერ საჭადრაკო ოლიმპიადების გამარჯვებული გახდა. მე მინდა მიულოცო ყველა ქართული ჭადრაკის ნამდვილი გულშემატკივარს ეს დიდი და ლამაზი თარიღი მიულოცო ქალბატონ ნანას უსურო მას ჯანმრთელობა დიდხანს სიცოცხლე და ქართული ჭადრაკის სამსახურში დიდხანს იყოს და თავისი ლამაზი და არ მოგომარაგოს ხშირად. მე თუ რამეში გამიმართლა იმაში რომ სითბო და სიყვარული დიდი დოზით მივიღე ჩემი მრავალრიცხოვანი გულწრფელი გულშემატკივრებისგან, რომელიც მსოფლიოში მოფანტულისაგან, რომელიც ღიმილის მომგვრელი წერილებით თუ ლექსებით გამოხატავდა თავის გრძნობებს. მოამბე ამ დროს ვიზასრულებულია, მე გემშვიდობებით, თქვენ კი დღის სიახლეებს თვალიადევნეთ ერთი ტივი ჯიზე.